მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე. როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ისევ Minecraft-ის ვიდეოს, ვინც წინა ვიდეო არ ნახია, აი გადავიდეს და ნახოს და ამ მორს მეგობრებო კიდე ვერ ვიღებ და რატო არ ვიცი. კაი, მანამდე მოდი სხვა რამეს ვიზავ, მოდი ჩავუსვავ აი აქ მიწას ჩავსვავ. აქ, ოი, ქოული, აქ გეტყვით რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. რამდენია ბიჭო ნახეთ. წავიდა. ძალიან ბევრი ქოული ავიღეთ მეგობრებო. რამდენი ავიღეთ აბა ვნახოთ? 26 ხო არ ღადაობ. ზოგადად მაინკრაფტში ქოულები ძალიან ბევრია კაი, ამოვავსოთ ახლა. აი მე ქს დამეჭირა კიდე, მოიცა მომეცი ჩემი ბლოკი ძმა. всё. წავიდა, წავიდა. დავალაიქოთ ვიდეო და გამოვიწეროთ არხი. ჩავსვათ ესე. აუ, ლამაზი სახლი გამოდის ისე. მერე გვერდებზეც ვიზავ რაღაცეებს და უფრო ლამაზი იქნება ჩვენი სახლი. რა მინდოდა? მოდი ჯერ გავთხრი ესე რა. ჯერ გავუყვები გათხრას და მერე იმას ვიზავ რა, რა ქვია, ამოვავსებ ხო. კაი, უკვე დრო რო ამოვავსებ და მერე კიდე გავაგრძელებ ამოთხრას. მაუსმა კიდე გაჭედა მოიცა. არ იწევა, ე? აი всё. ეს ძველი მაუსია ცოტა და ახალი უნდა ვიყიდო მერე. ქოული კიდეა, მაგრამ აღარ მჭირდება რა. ხეები გამითავდა ესე. იმედია მეყოფა ეხლა და მერე კიდე მოვჭრი. და ეს ბოძებივით მინდა რა, ვითომ ანუ ბოძს რო გავს რა, ეგეთი. ნუ ეხლა ბოძს არ გავს ცოტა, მაგრამ ხო რა. ოპა. კაი, დანარჩენს მერე ამოვავსებ. ოპა, ცოტა ლამაზ სახლს დაიმსგავსე, იმიტომ რომ ქვები რო აღარ არის. კაი, რა გავაკეთე? აუ, რას უწვიმს? აი, რას უწვიმს მართლა ძმა? კარგი, მოდი ეხა მოიცა ინვენტარს გადავხედავ უცებ. აუ, ეს რამდენი ისა მაქვს ხეები. ძალიან ბევრი ხე მაქვს მართლა და რამეში გამოვიყენებ ამ ხეს. ამ ბოძისავით ვერ ვიღებ? აი, სო ვიღებ, მაშინ ჩავდვეთ. ხო და ამ ხეს მერე წყალს თუ ვიპოვი სადმე დავდგავ რა. კარგი, მოდი აბა გავაკეთოთ ეხა. აი, სად წავედი? სადა ვარ? ავი. ოხ. ესე, აი ნახეთ რა უნდა მექნა. აუ, არასწორი დაიდგა. მოიცა დროებით გავტეხავ ამას. всё. ეხა გამიშვით აქედან. აუ, იმედია სწორედ დაიდება. აუ, არ იდგმა. კაი, ზევითაც გავტეხავ ერთხელაც მაშინ. და აი ეხა ვიზავ, აბა, მოიცა. всё. ეგ არის. ხო შევისვა ხა ვნახო მოიცა. ჯერ თავზე ესე ვქნათ. всё, ვნახოთ. კი.. აი ეს. ეხა აი აქ უნდა ამოვთხაროთ, აი ზუსტად ამოვთხაროთ არა, ისა მოვამტვრიოთ. აქაც ორჯერ ავინდენთ. სო. გავიდეთ ესე. და всё, ეგ არის. ეს არის დამთავრებული და კიდე დაგვჭირდება ცოტა ხანში რომ გავაკეთო. აბა ნახო, ესე მოდიხარ. აქ გინდა და ესე, აი აქაც ვიზავ, მოიცა? აი აქ, всё. ეს უნდა მოვუჭრა ოღონდ, მოვუჭრა კი არა და რაც ქვია რა. მერე ვასულ ერთმანეთში. всё? всё. всё, ესე წას. აბა როგორია ვნახო? აუ, მაუსი რა ეფშვება, всё. ესე მედიხარ. იქით გინდა სადმე წასვლა, მოიცა? იქით გინდა სადმე წასვლა, იქით წახვალ, რასაც გავაკეთებ იქით. იქით გინდა წასვლა, ან ესე შევუხვევ და ესეთი რაღაცეები დაგვხდება და ცოტა იქით კიდე გავთხრი რაღაცეებს. კარგი, ეხა ნუ აქ. მოიცა ჯერ ზევიდან იმას ქონა რო ავხტე. ძალიან კაი ვიდეო გამოდის მეგობრებო და დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ზოგადად Minecraft-ში მე გამოდის ძალიან კარგი აშენება. აჰა, ნახეთ რა ლამაზია. აქეთ შევუხვე, ან აქეთ შევუხვე, სადაც გინდა რა. აი ამეებს, აი ეხა რაც გავაკეთე აქ, აი ამეებს. ცოტა შევინახო რა. იქნებ რაში დამჭირდეს. აი იქითკენ გავაკეთებ საბოლოოდ, მოიცა? აი აქაც გავაკეთებ, მოიცა? კი, აი აქაც ლამაზი იქნება, მოდით. ახტი, всё. გავიდეთ ეხა. მე როცა ბევრი ხე მექნება, აი ამეებს ხეებად იმას ვიზამ გადავაქცევ. აქაც ესე მიდიხარ. აქ გინდა შეხო, აქაც გავაკეთებ. ან იქითკენ გახვა. აუ, ეს ხომ მოუჭერი, რატო იმას ქნებ დადგა. რომელი საათია? უი, პირველი საათია ჯერ. მეგობრებო, ძალიან ლამაზი გამოვიდა და всё. აუ, აქაც ვიზავ всё და დაგემშვიდობებით და დანარჩენ გაგრძელებას ნახავთ ხვალ. მოკლედ, მოიცა, ერთად გავაკეთო. აუ, გამიმარცხავ ეს დაიმონდები ვიპოვე. ძალიან ვახ. ვახ, ჯენი. სადა ვარ? გავიჭედი რაღაცნაირად. ხეში შევედი თუ რა იყო ეგ? არ იდება ე? всё. ნუ მოკლედ, მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. გაგრძელებას ნახავთ მომდევნო ვიდეოში. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და აქ მოკლედ ძალიან ბევრი მაგარი რაღაცეები გელოდებათ. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გემშვიდობებით, ნახვამდის.